ფიქრობს თქვენზე, გოგო, ბიჭი, თქვენ თვითონ დაალაგეთ სქესი, გადავხედოთ ამ თემას. სასურველი ადამიანიდან რა თქმა უნდა, მესიჯი ყველასთვის არის, მაგრამ არა ყველაფერი. ხომ გქონიათ შეგრძნება, როდესაც ვიღაცას გონებიდან ვერ იგდებთ. მასე ოცნებობთ, წარმოიდგენთ ყველა იმ მომენტს, რომელიც მასთან გაგიტარებიათ. გიკითხავთ კიდეც საკუთარი თავისთვის, ვაიმე, მგონი, შეყვარებული ვარ. რადგან ამ ფიქრის მომენტებში თავბრუდამხვევი ემოციები გიპყრობთ. ხო და ამით იმის თქმა მინდა, რომ ეს არის მისი ფიქრები თქვენზე. მისი ტვინის აქტივობა თქვენსკენ არის მომართული. მაგრამ რა ვუყოთ იმ უსაშველო სიამაყეს, ეგოს, ჯიუტობას, რომელიც მას აქვს. რის გამოც არც სათქმელს ამბობს და არც გამოხატავს რაიმეს. მოდი ეს ქართულ მენტალიტეტს დავაბრალოთ. ჩვენ ქართველები, კაცი ან ქალიანად, ზედმეტად ამაყები ვართ. ემოციების გამოხატვაში განსაკუთრებით. გვიჩევნია დავიტანჯოთ, ვიდრე ვაღიაროთ გრძნობები. მისი აზრით არის თქვენში რაღაც უნიკალური, რაც სხვებისგან გამოგარჩევთ. რომანტიული გრძნობები და რაციონალური ხედვები ხელს უშლის მას ეს ყველაფერი გაგიზიაროთ. ეგ კი არა და პირიქით. პირიქით იქცევა. თითქოს შუბლზე აწერია ფრაზა არ მომეკარო, არ მომიახლოვდე. არადა ფიქრებში თქვენზე არის ფოკუსირებული. უგულველყოფს თავის ემოციებს. ჯამში ინახავს, იხვევს, რაც ფიქრებიდან მოდის. ურთიერთობა პრობლემას განიცდის. მიუხედავად აღფრთოვანებისა, ეიფორიისა, გულისცემის ხმაც კი ესმის. თუმცა რეალობა სიყვარულში ქმედებები არის და არა ფიქრები სამწუხაროდ რა თქმა უნდა. ადამიანმა თუ თავისი ქმედებებით საპირისპირო დაამტკიცა, რაღა აზრი აქვს მერე ამ შემთხვევაში მის ფიქრებს, ხო? თუ კი ურთიერთობას ართულებს იმით, რომ პასუხისმგებლობის აღება არ სურს, ეს უკვე დიდი სისუსტეა, რომელიც მისგან ასევე მკაფიოდ მოდის. რაც შეეხება ფიქრებს, სრულყოფილია წარმატებები, პირადი კითხვები WhatsApp-ზე 557 673 53, ნუ მირეკავთ, მომწერეთ.